მოვიდეთ ახლა მუსულმანების ქუჩაზე ყიანში, რომელიც ჩინელი მუსულმანების ანუ ითვლება რომ იმათია და ამათ აქვს აქ გაკეთებული აგერ პატარ-პატარა ლავკები. აი ესე ვაჭრობენ სუვენირების მაღაზიები. Ხო, რო ავალთ თქვათ რა. აი ეს ყოფილა ბრინჯის იმითი, თაფლითო და კიდე რა თქვა. ეს ტერაკოტას ჯარისკაცები. ფერი აქვს. აი ეს ქოლგები მინდა ძალიან. აი ესე და დაშაშრიკი. აჰა, ეს ვაფეხასგან აკეთებენ. აი ესეთი რაღაცები აქვს. ზედა რა ამბავია. Xi'an არის ძალიან ლამაზი ქალაქი და კულტურული მემკვიდრეობის ხრივადაც და ეგზოტიკის ხრივადაც. აი ეს არის ფინიკები. აი რა მხელა ფინიკები აქვთ. ესეც პატარა ფინიკები. ჩირი. აი ესენი კიდევ ხურმები. ამათ ხურმა აქვთ თავიანთი ხურმით ძალიან იმაშვებენ. უკურკო ხურმა. Then მართლა გემრიელია, ცუდი არ არის ნამდვილად. აი კაკლები, გამხელა კაკლებია, შეხედე. აგერ ბროწეულის წვენს ტურავს გოგო. ბროწეული აგერ იმ დღეს გუშინ დავლია, ხაც უნდა დავლიო, ძალიან გემრიელია. აქ სუნელები. შეხედე. ეს ბუზებისთვის არის, რომ ბუზები არ მიესიო ნამად. ესენი რეებს აკეთებენ, ნახე. აი, მწვადებს ზავს. ესეც ჩიფსები, ეს უნდა ვიყიდო მერე. აჰა, ესეც ამათი მამალოები. მოკლედ, სიცოცხლე ჩქებს. აი აქ იგრძნობა უკვე ნამდვილი აზია. ეს რა არის? ნახე, რაღაც სუპებია. ხო. აი მაში უდებს და წელს ჩაუსხავს. მუსულმანური ქუჩა და აი ამ ქუჩის ბოლოსკე. ბოლოში უკვე გავდივარ დოლების კოშკზე. აი ეს აქენდად უკვე ესეთი ძველი სახლები და ჩადის სავაჭრო ქუჩები.